კახეთის რეგიონში პროკრედიტ ბანკის ახალი ფილიალი გაიხსნა. მომხმარებელს საკუთარი ფინანსების მართვა ახლა უკვე თელავში, მერაბ კოსტავას 3 ნომერში შეიძლება. ფილიალი სრული საბანკო მომსახურებით არის წარმოდგენილი, რაც როგორც საოპერაციო და საკრედიტო მიმართულებების მართვას, ისე მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნეს კლიენტების მომსახურებას გულისხმობს. მნიშვნელოვანი დღე არის, გაიხსნა პროკრედიტ ბანკის თელავის ფილიალი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რეგიონი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ წარმოდგენილები ვიყოთ განსხვავებულად, ვინმე აქამდე ვიყავით. ვფიქრობთ, რომ მოხდეს დაფინანსება როგორც აგრო, მცირე, საშუალო მიმართულებით. ჩვენი გუნდი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, მაქსიმალურად შეძლებს მაღალი დონის საბანკო სერვისები მიაწოდოს რეგიონს. ის რომ თელავი ტურიზმის, უძრავი ქონებისა და ბიზნესის განვითარების პოტენციალის მქონე რეგიონია, ამას პროკრედიტ ბანკის ახალი ფილიალის გახსნაც მოწმობს. მისი მიზანია ადგილობრივ მაცხოვრებლებთან გრძელვადიანი და სანდო ურთიერთობები დაამყაროს. სწორედ ამიტომ ევროპულ სტანდარტებზე მორგებული ბანკი კლიენტებს მათთვის სასურველი სერვისების მიღებას სთავაზობს. მისასალმებელია ჩვენს რეგიონში ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფინანსური ინსტიტუტის შემოსვლა, ვინაიდან იგი ხელს შეუწყობს ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებას. ფილიალში დასაქმებული იქნება 10 ადგილობრივი. მოგეხსენებათ, კახეთის რეგიონი არის მევენახეობა მეღვინეობის მხარე და როგორც ბანკს წარმოდგენილი აქვს სხვადასხვა ფინანსური შეთავაზებები, როგორც ადგილობრივი ფერმერებისთვის, ასევე წვრილი მეწარმეებისთვის. პროკრედიტ ბანკი 25 წელზე მეტია საქართველოში ევროპულ გამოცდილებას აზიარებს. ის ქმნის ახალ შესაძლებლობებს და ქვეყანაში ფინანსური სექტორის გაძლიერებას უწყობს ხელს. აღსანიშნავია, რომ პროკრედიტ ჯგუფი გერმანიასა და აღმოსავლეთ ევროპაში არსებულ ფინანსურ ინსტიტუტებს აერთიანებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამ რეგიონში გქონდეს დაფინანსება და მივაწოდოთ აქაურ მოსახლეობას და ადგილობრივ ბიზნესებს სრული სპექტრი საბანკო მომსახურების, როგორც საკრედიტო, ისე საოპერაციო. ეს არის როგორც სპეციფიურად თარგეტირებული პროდუქტები, როგორც არის ქარნებზე განსაზღვრული ან მწვანე დაფინანსების პროდუქტები და ასევე ის ბენეფიტები, რაც მისცემს საშუალებას ეკონომიკას განვითარდეს ამ მიმართულებით. პროკრედიტ ბანკი განვითარებას აქ არ წყვეტს და გაფართოებას მომავალშიც გეგმავს.